მოქალაქის ხმა საარჩევნო პროცესში სამოქალაქო კვირეული საქართველოს 10 ქალაქის შემდეგ ბათუმში დასრულდა. საარჩევნო სუბიექტებს შესაძლებლობა ჰქონდათ თავიანთი პროგრამა წარმოედგინათ. პრეზენტაციის შემდეგ შეხვედრა კითხვა-პასუხის ფორმატში გაგრძელდა. კანდიდატებს, რომლებიც კენჭს უმაღლეს საბჭოში იყრიან, მოქალაქებმა შეკითხვები დაუსვეს. კამპანია სამოქალაქო საზოგადოების რეგიონული ქსელის, არასამთავრობო ორგანიზაცია სიდასა და USAID-ის ორგანიზებით მოეწყო. Თემები შეერჩა უშუალოდ შეიძლება საქმიანობიდან გამომდინარე, იმ სპეციფიკიდან გამომდინარე, სადაც შეხვედრა გვაქვს მოქალაქეებთან შეხვედრების ოს პრობლემის საკითხებზე. არ დავსვით ძალიან ისეთი გლობალური თემები, რომლებზეც ყველგან არის საუბარი, ჩვენ ავიღეთ სპეციფიკა, ჩვენი რეგიონისთვის დამახასიათებელი საკითხი, მაღალმთიანი რეგიონები, სოფლად მოსახლეობის დამაგრების პოლიტიკა და ზოგადად მოქალაქეთა გააქტიურებისა და საკანონმდებლო პროცესებში მათი ჩართულობის მექანიზმების შემოთავაზება. ფიქრობ, საერთო ჯამში ამ კითხვა-პასუხის რეჟიმმა დაგვანახა ერთი რამ. კონკრეტული პრობლემებზე ფიქრი და მსჯელობა ამ შემთხვევაში კონკრეტულ პრობლემებზე ფიქრი და მსჯელობა ძალიან ბევრს ალბათ დაწყებული არც კი აქვს და ისინი შემოფარგლული არიან რაღაც ზოგადი პოლიტიკური, ასე ვთქვათ, კონექტივიტეტით და რაღაც ზოგადი შეხედულებებით. მე აბსოლუტურად თუ არ ჩავთვლით 1-2 პარტიის აზრს, აბსოლუტურად ვერ დამაგმოყოფილა დეპუტატების წარმოდგენა იმაზე, თუ რას აპირებენ შეშემოპირთა მიმართებაში. უმრავლესობას პარტიების მიერ წარმოდგენა არ აქვთ რა თემაზე საუბრობენ, პროგრამულად როგორ უნდა მიუძღონ პროგრამას. მე დარწმუნებული ვარ, რომ ზოგიერთმა გაეროს კონვენციის არსებობის შესახებაც არიცის. რა თქმა უნდა, ფორმატი არის ძალიან საინტერესო, იმდენად რამდენადაც აი უშუალო კითხვა-პასუხის რეჟიმში ძალიან კარგად ჩანს დამოკიდებულება იმ საკითხის მიმართ, იცის თუ არა ადამიანმა, პოლიტიკურმა სუბიექტმა ამა თუ იმ საკითხის შესახებ სიღრმისეულად ინფორმაცია. ჩემი აზრით, კარგად გამოჩნდა ჩემი შეკითხვის შემდეგ, ვინ როგორ იცოდა ჰესებთან დაკავშირებული საკითხები.